რატომღაც მიიჩნია მოსამართლემ, რომ აღნიშნული კვალიფიკაციის ფარგლებში უნდა განსაზღვრილიყო გიორგი კუჭუაშვილის მიმართ 4 წლის თავისუფლების აღკვეთა, რაც ბუნებრივია, ჯერ კვალიფიკაციის ნაწილში, ისედაც მძიმე მოცემულობას წარმოადგენს. აღნიშნავდა გიორგი იმ ფაქტს და დღესაც აღნიშნა, რომ ბოთლის როლის ფაქტი მისი მხრიდან განხორციელებული იყო არამხოლოდ რომელიმე ზოგადად პოლიციელის მიმართ თავდასხმის მიზნით, კონკრეტულ პოლიციელების ჯგუფის მიმართ წინააღმდეგობით და ეს წინააღმდეგობა იყო, ეს თქვა, გამოხატული მისი როგორც მოქალაქეობრივი პოზიცია. დაცვის მხარე ჯერ კიდევ ეს თქვა, რამდენიმე პროცესია ვაპელირებთ იმაზე, რომ ნახევრად ცარიელი ბოთლის როლა არ შეიძლება შეფასდეს მხოლოდ და მხოლოდ თავდასხმად და შესაბამისად ეს თქვა, სასამართლოში ვსვამდით იმ საკითხს, რომ აღნიშნული კვალიფიკაცია არ ასახავდა და არ შეესაბამებოდა გიორგი კუჭუაშვილის მოქმედებას. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ არანაირი მტკიცებულებები არ არსებობდა, დადგენილი კონკრეტული განზრახვა და მიზანი, რომ გიორგი კუჭუაშვილს ნამდვილად ჰქონდა განზრახვა დასხმოდა პოლიციელებს თავს ამ ნახევრად ცარიელი პოლიეთილენის ბოთლის გამოყენებით, მოსამართლემ მაინც მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც ფიქრობ, რომ ვერანაირად ვერ იქნება დასაბუთებული და ვერანაირად ვერ დაასაბუთებს კონკრეტული არგუმენტებით საბოლოო გადაწყვეტილებაში. როდესაც ვერ ვსაუბრობთ ეს თქვა სამართლის წარმოების პროცესზე განყენებულად პოლიტიკური პროცესებიდან, ვამბობ ამას, რომ მიზანმიმართულად მოხდა სრულიად უსაფუძვლოდ აღნიშნული პროცესების გაჭიანურება, ვინაიდან გამამტყუნებელი განაჩენის გამოტანის შემთხვევაში არ შეძლებოდა სალომე ზურაბიშვილის გიორგი კუჭუაშვილის შეწყალება, შესაბამისად მას შემდეგ რაც სალომე ზურაბიშვილი აღარ არის პრეზიდენტი, აღნიშნული გადაწყვეტილება მოსამართლემ სასამართლომ მიიღო მხოლოდ მას შემდეგ. ბუნებრივია, ჩემი მოსაზრებით ეს ყველა შემთხვევაში, ვთქვათ, პოლიტიკური მოტივებიდან არის გამომდინარე.